საქართველოს სახელმწიფო საზღვართან ახლოს რუსეთმა სამხედრო წრთნა დაიწყო კავკასია 2012-ში 8000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე 200-ზე მეტი ჯავშან ტექნიკა 100-მდე საარტილერიო დანადგარი და 10 საზღვაო ხომალდია ჩართული. სწავლება მოიცავს შავი და კასპი ზღვების აკვატორიას და 4 სამხედრო პოლიგონს. ასეთ მასშტაბურ წრთნას სამხედრო ექსპერტები რუსეთის მხრიდან უფრო ვრცელი გეოპოლიტიკური სივრცის გაკონტროლების მცდელობას უკავშირებენ. სწავლების პირველ ეტაპს დღეს თავად პუტინი დაესწრო. Rusul სამხედრო სწავლება კავკასია 2012-ის დაწყებასთან დაკავშირებით განცხადებების საგარეო უწყებაში გაკეთდა. Რუსეთის სამხედრო წვდები კავკასია 2012, რომელიც ერთდროულად ჩატარდება ჩრდილოეთ კავკასიაში საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რუსეთის სამხედრო ბაზაზე გიუმრიში, ჩვენ მეზობელ სომხეთში, ეს წარმოადგენს საფრთხეს არამარტო საქართველოსთვის, არამედ წარმოადგენს საფრთხეს სტაბილურობისთვის და უსაფრთხოებისთვის მთელ რეგიონში. რუსეთის მასშტაბური სამხედრო წვდნა კავკასია 2012 ნამდვილად არმატებს სტაბილურობას რეგიონში და ნებისმიერი შესაძლო დესტაბილიზაციის შემთხვევაში პასუხისმგებლობა რუსეთს ექცევა. Rusetis masshtabur tsrtnas 5 septembers Brusselshi NATO's generaluri mdivani Anders Fogh Rasmussenits gamoekhmaura. Chven khuradgebit uakvildebit Rusetis samkhedro tsrtnas da mouutsodebt Rusets ikhos maksimalurad gamchirvale am mimartulebit. Chven ar garmikhilavt da ar vaqenebt samkhedro tsrtnis chatarebis uplebas kitkhvis nishnis kvesh. Tumtsan dobis mosavaoblad mis biznesetan dakavshirebit informirebuloba asajiro. Kavkasia 2012 რუსეთის ყველაზე მასშტაბური სამხედრო წრთნაა, რომელიც ერთდროულად 4 პოლიგონზე მიმდინარეობს. რუსეთის გენშტაბის ინფორმაციით, მისი ძირითადი მიზანი ქვეყნის სამხრეთ-დასავლეთი რეგიონის უსაფრთხოების უზრუნველყოფაა. სამხედრო ექსპერტი გიორგი თავდგირიძე ამბობს, რომ კავკასია 2012 საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რუსეთის ყველაზე მასშტაბური წრთნაა და ის საქართველოსთვისაც საფრთხის შემცველია. სწავლების მიმდინარეობის პერიოდში საქართველოს იქნება უზარმაზარი საფრთხის ქვეშ, ხოლო სწავლების დასრულების შემდგომ, ნუ ეს წესია ეგეთი, ბევრი ქვედანაყოფი გარკვეული დროით კვლავ დარჩება პოლიგონებზე, ან დისლოკაციის ადგილიდან გამოსული და შესაბამისად მაღალ საბრძოლო მზადყოფნაში მოყვანილი. ანუ ეს ის ქვედანაყოფები იქნება, რომლის დაუყოვნებლივ გამოყენება იქნება შესაძლებელი. Experti Kavkasiis sakitkhebshi Mamuka Areshidzeki fikrobs, rom amjerat rusuli tsrtnis chatareba upro Iranis krizisis ukavshirdeba. როგორც ჩანს, რუსეთი ემზადება სავარაუდო კრიზისის გაღმავებისთვის ირანის კონტექსში. და ეს შეიძლება მოხდეს მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებული არჩევნების შემდეგ, ეს არის ნოემბრის თვე, დეკემბრის შუა რიცხვი. აი ამისთვის ემზადება ალბათ რუსეთი და თვლის, რომ ესე იგი, ასე ვთქვათ, სრულ ზღვაოდოკნაში უნდა იყოს მისი არმია საბრძოლო მდგომარეობაში. კავკასია 2012-ში საერთო ჯამში 8000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახური, 200-ზე მეტი ერთეული ჯავშანტექნიკა, 100-მდე საარტილერიო დანადგარი და 10 საზღვაო ხომალდი მონაწილეობს.